გამარჯობა. ეთერშია დღისამბები 2-ზე, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. Საპროტესტო აქციები პანკისის სპეცოპერაციიდან ერთი წლის თავზე და პასუხგაუცემელი შეკითხვა რა მდგომარეობაში იყო თემირლან მაჩალიკაშვილი, როცა მას ესროლეს. Ამ შეკითხვაზე პასუხს მთელი წელი ელოდა მაჩალიკაშვილის ოჯახი ბოლო 6 თვეა. Ამ შეკითხვაზე პასუხის გასაცემად ექსპერტიზის ეროვნული ბიურო მუშაობდა. Მაჩალიკაშვილების ოჯახის ადვოკატი ამბობს, რომ სამხარეულის ექსპერტიზამ ვერ გაბედა დასკვნაში სიმართლის დაწერა. Სამხარეულის ეროვნული ბიუროს კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით, რომელიც დღეს ადვოკატებს გააცნეს, პასუხი ვერ დგინდება. Მაჩალიკაშვილის უფლებების დამცველი თამთა მიქელაძე, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი, ამბობს, რომ თემირლანს ყურსასმენები ეკეთა, როცა ესროლეს. დამოუკიდებელი ექსპერტების კვლევით, სროლისას თემირლან მაჩალიკაშვილს თავი ბალიშზე ედო. რა მოლოდინიც და ეჭვიც ჰქონდა, მაღალი ალბათობით ის გამართლდა. ვერ გაბედა სამხარეულის ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ თქვა სიმართლე, რადგან ეს არის უმნიშვნელოვანესი მტკიცებულება და ადგინოს გარემოება, რომ თემირლანს თავი არ ჰქონდა წამოწეული, ამბობს მარიამ კუბლაშვილი. ეს ვერ გაბედა, ამბობს მარიამ კუბლაშვილი. ერთ საათში პარლამენტელ მანხაზ მაჩალიკაშვილი და ზაზა სარალიძე ერთობლივ აქციას გამართავენ სამართლიანი გამოძიების მოთხოვნით. დილითკი საპროტესტო აქცია პერფორმანსი მოაწყო ახალგაზრდების ჯგუფმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან. მათ შენობის ტერიტორიაზე დატოვეს პლაკატი წარწერით თემირლანის მკვლელები აქ არიან. აქციის მონაწილეებმა ნატყვიარები მიიკრეს და ამ ჟესტით ხელისუფლებას მოუწოდეს აღარ ესროლონ მძინარე ახალგაზრდებს. 2017 წლის 26 დეკემბერს ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ დუიში ჩატარებული სპეცოპერაციისას 19 წლის თემირლან მაჩალიკაშვილი მძიმედ დაჭრეს, იგი 10 იანვარს გარდაიცვალა. ანა ახალაია მუშაობს ახლა პარლამენტის წინ, სადაც ერთ საათში აქცია უნდა დაიწყოს და როგორც ვიცი, მისი სტუმრებიც ამ აქციის მონაწილეები არიან. ანა გისმენთ. დიანა, როგორც ვიცით, დღეს თემირლან მაჩალიკაშვილის კვლობიდან ზუსტად 1 წელი გავიდა. სწორედ ამ დღეს 26 დეკემბერს ჩატარდა პანკისის ხეობაში სპეცოპერაცია და ლიკვიდირების სას გარდაიცვალა სწორედ თემირლან მაჩალიკაშვილი. ზუსტად 1 საათში კი რუსთაველის გამზირზე, სადაც ახლა მე ვიმყოფები, საპროტესტო აქცია გამართება და ამ აქციაზე კიდევ ერთხელ მოითხოვენ როგორც თემირლან მაჩალიკაშვილის მშობლები, ასევე მათი მხარდამჭერები, რომ მაჩალიკაშვილის კვლები დაისაჯონ. როგორც შენახნიშნე, ახლა ჩემი სტუმრები პირდაპირ ეთერში იქნებიან თემირლან მაჩალიკაშვილის შობლები, მალხაზ მაჩალიკაშვილი და მისი დედა მედიკო მარგოშვილი. თავდაპირველად საუბარი დავიწყოთ მალხაზ მაჩალიკაშვილთან. ბატონო მალხაზ, მოგესალმები. თქვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამბობდით, რომ სწორედ ერთ წელს აძლევთ ვადას საქართველოს ხელისუფლებას იმაზე, რომ დაისაჯონ თქვენი შვილის კვლები. ამბობდით, რომ 26 დეკემბერი არის სწორედ ბოლო თარიღი და იქნება ამის შემდეგ დღეს კვლავ არავინ არ არის დასჯილი ამ საქმეზე. რა გეგმა გაქვთ თქვენ და ასევე თქვენ თქვით დღეს, რომ არ არის გამორიცხული მოითხოვოთ საგამოძიებო კომისიის შექმნა, საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნა? ანუ ეს არის შემდეგი ნაბიჯი, რაც დაგეხმარება სიმართლის დადგენაში? დიახ, მოგესალმებით. მართალია, დღეს ზუსტად 1 წელი გავიდა თემირლანის მკვლელობიდან. დღეს 1 წლის წინ იყო ეს შემზარავი და ასეთი სასტიკი დანაშაული ჩადენილი თელეკისტების მიმართ, ჩემს ოჯახის მიმართ. და იმ 26 დეკემბერს განთენიისას არის მოკლული, მაგრამ როგორც ასეთი ამათრო გადაეფარათ ეს ყველაფერი, გადაიყვანეს საავადმყოფოში, გაკეთდა ოპერაცია ყველა იმ კვალის წასაშლელად და შეაერთეს თემირლანი ხელოვნურ სუნთქვაზე, რომ ამას რაღაც არ მოყოლოდა. მაგრამ როგორც ასეთი ამას ჩვენ ისე შევხვდით, რომ ამას ქართლის ერის წინაშე არაფერი არ მოჰყოლია და არც მოკვებოდა. ეს გამორჩეული ვის დასჯას ელოდებოდით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და დღეს ვის დასჯას მოითხოვთ? კონკრეტული სახელი და გვარები კიდევ ერთხელ რომ გითხრათ. ამ 1 წლის განმავლობაში ჩვენ ველოდებოდით არამარტო ოჯახი, არამარტო საქართველოს მაცხოვრებლები,
მთელი ქისტები ჩვენ ველოდებოდით პირდაპირი გომელაურის დასჯას, პირდაპირი გოგაშვილის დასჯას, პირდაპირი იმ სპეცრაზმელების დასჯას და სახელმწიფო შეცდომის აღიარებას. მაგრამ როგორც ეს ასეთი, ჩვენ ამას მივხვდით ყველაფერს, რომ ეს ხელისუფლება არალი ის ხელისუფლება, რომ თუნდაც ცოტათი მაინც გამოიჩინონ ადამიანობა და რაღაცა ნაბიჯი გადადგან. ამაში დღეს უკვე დაურწმუნდით. დღევანდელი დღე იყო, რამაც ჩვენ ეს დაგვარწმუნა. ამის შემდგომი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის პირველი ნაბიჯი, მოვითხოვოთ შეიქმნას საპარლამენტო საგამოძიებო. ზოგადად გკითხავთ ბატონო მალხას, ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლობის საქმეზე შეიქმნა საგამოძიებო კომისია, თუმცა დადო ამ საგამოძიებო კომისიამ შედეგიც, თუმცა დღეს ზაზა სარალიძე თქვენთან ერთად გასკვლავ რუსთაველის გამზირზე. რატო გაქვთ იმედი, რომ თქვენი შვილის შემთხვევაში რაიმე კონკრეტული სამართლებრივი ნაბიჯები მოხვდება ამ საქმეზე შექმნილ საგამოძიებო კომისიის მუშაობას? ჩემთვის მთავარია, თუ ცოტათიც კიდე არის საქართველოში მაცხოვრებ ხალხისთვის იმის ეჭვი, რომ დარჩენილი თემირლანი იყო დამნაშავე, თემირლანი იყო ამ საქმეში გარეული, თემირლანი იყო ეჭვმიტანილი. მე ვიმედოვნებ, ხელისუფლება ამას მიიღებს არ მიიღებს, საკომისიო საპარლამენტო კომისია როცა შეიქმნება, ამ ხალხის წინაშე საპარლამენტო კომისია ამას დადებს. ხელისუფლება ამას გაითვალისწინებს არ გაითვალისწინებს, ხელისუფლება ითხვის არა სიმართლეს, ამასთვის ჩემთვის უკვე ნიშნულობა არ აქვს. მე ასედაც ისედაც ვიცი ხელისუფლება რა ხელისუფლება ყავს დღეს სათავეში. ამათ არ აქვთ, არ გააჩნიათ ადამიანური რესურსები, ამათ არ გააჩნიათ ადამიანობა, ამათ არ გააჩნიათ კაცობა, ამათ არ იციან ადამიანის მიმართ პატივისცემა, ამათ არ იციან ადამიანის მიმართ ადამიანური რამე გამოიჩინონ. დიდი მადლობა. ქალბატონ მედიკო, თქვენ რას გვეტყვით დღეს ერთი წლის თავზე, რა შეგიძლიათ გითხრათ? თქვენ რას ელოდებით, რა კითხვებზე ელოდებით ამ დრომდე პასუხებს და რითი იმედი გაქვთ? ერთი წელი გავიდა და ყოველ არავინ არ არის დასჯილი თქვენი შვილის გვალობისთვის. დღეს საბოლოოდ ამოიწურა ჩემი იმედი. დღემდე ველოდებოდი ამ ხელისუფლებაში, ვინმე მაინც გამოჩდეს ადამიანური, რო შერჩენოდეს რამე ადამიანური გრძნობა. ესენი რა ადამიანები არიან, არ ვიცი ახლა როგორ მიმართო ამ ადამიანებს. იმედი ამ ხელისუფლებისგან მე არანაირი იმედი არ მაქვს, მაგრამ სანამ ცოცხლები ვართ, სანამ სულში ვიდგას სული, ვიბრძოლებთ, რომ დადგინდეს, დამტკიცდეს თემილანის უდანაშაულობა და დაისაჯოს გომელაური, გოგაშვილი და ესპეცრაზმელი. აი მაღალჩინოსნებს, ქალბატონ მედიკო, ვისი პასუხისგებლობის საკითხის დაყენებასაც ითხოვთ. აი ახლა რას ეტყოდით პირდაპირ ეთერში, თუნდაც სუსის უფროს გომელაურს, რომელზეც საუბრობთ ამდენი ხანია? მე პირადად მინდა გომელაურთან შეხვედრაც. თვალებში შემომხედოს და მითხრას გომელაურმა, აი შენი შვილი აქ ტყვის, აქ არის დამნაშავე. მე მაქვს გომელაურთან ყველა პასუხს, ყველა კითხვაზე პასუხს გავცემდი, არა როგორც ესენი ტყუილებით და ჭორიკნობით. მე ზუსტად ამ ფაქტზე ყველანაირ იმას გავცემდი საკადრის პასუხს გომელაურს. შემხდეს გომელაური. დღესვე მაქვს სურვილი, რომ შევხდე გომელაურს. მართალია, ჩემი შვილის მკვლელია, ბრძანება გომელაურის არის გაცემული, იგივე მკვლელია გომელაურის. მაგრამ მინდა პირისპირ შევხდე და ერთი ორი შეკითხვა მივცე გომელაურს. ანა, დიდი მადლობა. მე მაქვს პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა. დაემშვიდობეს სტუმრებს. მე მაქვს შენთან ასეთი შეკითხვა. რას ელოდება ოჯახი, მხარე, მაჩალიკაშვილების ოჯახი, რას ელოდება ექსპერტიზის ეროვნული ბიუროსგან? ანუ რა ტიპის დასკვნა უნდა დადოს? ვის მიერ იყო ეს დაკვეთილი? იქნებ კიდევ ერთხელ გვითხრა, იმიტომ რომ შენ დღის პირველ ნახევარში დილით ასევე იყავი ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროსთან. როდის იქნება ის საჯარო და რა ტიპის კორექტივის შეტანა შეუძლია საერთოდ ამ საქმეზე?
დიანა ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც არის კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნა, რაც ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა სფეროს ექსპერტებმა ჩაატარეს ის ერთობლივად. ამ ექსპერტიზის დასკვნამ უნდა გასცეს იმ მთავარ შეკითხვას პასუხი, თუ რა მდგომარეობაში იყო თემილან მაჩალიკაშვილი სპეცოპერაციის დროს, როგორც ვიცით პირველადი ვერსიით, ანუ როდესაც დაცვის მხარის მოთხოვნით ჩართული ექსპერტები ზაზა ალთუნაშვილი და მაია ნიკოლაიშვილი იმყოფებოდნენ დუიში, სადაც მათ დაათვალიერეს სწორედ თემილან მაჩალიკაშვილის ოთახი. პირველადი დასკვნით მათ თქვეს, რომ მაჩალიკაშვილი იყო მწოლიარე მდგომარეობაში, რაც გამორიცხავდა იმ ვერსიას, რომ მას შეეძლო წვდომა ქონოდა იმ ხელყუმბარასთან, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით აღმოჩნდა სწორედ ამ ოთახში და სწორედ სუსი ამტკიცებდა იმას, რომ არსებობდა საფრთხე, რომ ეს ხელყუმბარა მოეყვანა მაჩალიკაშვილის მოქმედებაში და სწორედ აქედან გამომდინარე გახდა მისი ლიკვიდაცია საჭირო. როგორც დღეს ჩვენ უფლება დამცველებმა განგვიცხადეს, მას შემდეგ რაც გაეცნენ ამ კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნის შედეგს, გვითხრეს, რომ ის არის რადიკალურად განსხვავებული მათ მიერ ჩვენთვის რამდენიმე თვეების წინ მოწოდებული ინფორმაციისგან. უფრო კონკრეტულად, როგორც ჩვენ აღნიშნული გადაცემის დასაწყისში, ადვოკატები ამბობენ, ვერ გაბედა ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ, რომ დაეწერა სიმართლე, უკვე უფრო კონკრეტული შედეგი ჩვენ მედიას გვეცოდინება ხვალ, ვინაიდან როგორც უფლება დამცველი გვეუბნება, სწორედ ხვალ გადაეგზავნება პროკურატურას აღნიშნული ექსპერტიზის შედეგები, სწორედ პროკურატურის მოთხოვნით ჩატარდა ეს კომპლექსური ექსპერტიზა და ზუსტად თუ რა წერია, რა არის ტექსტი, შინაარსი ამ ექსპერტიზის, სწორედ ხვალ გახდება საჯარო. ანუ ექსპერტიზის შემდეგ მოსალოდნელია თუ არა დადგეს კონკრეტული სპეცრაზმელების პასუხისგებლობის საკითხი. ანუ ეს ექსპერტიზის პასუხი საქმის, ასე ვთქვათ, ლოგიკურ შედეგამდე მიყვანაში შეიტანს თუ არა თავის როლს? რას ამბობენ ამის შესახებ ადვოკატები? დიანა, როდესაც ეს შეკითხვა ჩვენ დავუსვით უფლება დამცველებს, მათ თქვეს, რომ რაიმე არსებით ცვლილებას ეს საქმეში ვერ შეიტანს, თუმცა დაადასტურებს იმას, თუ რა მდგომარეობაში იმყოფებოდა თემილანი და რამდენად შეეძლო მას წვდომა ქონოდა იმ ხელყუმბარასთან, რომელიც სუსმა აღმოაჩინა. ყოველ შემთხვევაში დაველოდოთ გასაჯაროვებას ამ კომპლექსური ექსპერტიზის შედეგის. სწორედ ამის შემდეგ ალბათ უფრო თამამად ისაუბრებენ უფლება დამცველები მედიასთან, თუ რას მის ცემს ეს შედეგები მათ და კონკრეტულად დაცვის მხარისთვის რამდენად სასარგებლო იქნება ამ ექსპერტიზის უფრო კონკრეტული შედეგი ყოველ შემთხვევაში ამ საქმესთან მიმართებით. ძალიან დიდი მადლობა ანა ახალაიას, ის იმუშავებს ტევე1-ის საინფორმაციო გამოშვებისთვის პარლამენტის წინ აქციიდან. სახალხო დამცველ